მოდი ვნახოთ რა გამოვიძახეთ ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან მე და ჩემმა პაწაწუნამ. უკვე სამნი ვაანბოქსინგებთ. დავიწყოთ. ბანანი, ლიმონი, ფორთოხალი, ვაშლი, კიდე ვაშლი, პომიდორი. თითქმის ყველაფერზე ფასდაკლება იყო, რაც გამოვიძახეთ. ბულგარული, მწვანე ბულგარულიც. თქვენ კი მანამდე დაგვიწერეთ თქვენი აზრით რა დაჯდებოდა ეს ყველაფერი. სტაფილო, კარტოფილი. მოკლედ მე და პატარა რომ მთელი დღე სახლში ვართ, ყველაზე მეტად გვიმარტივდება ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან პროდუქციის გამოძახება. ერთჯერადი ხელსახოცები. უი, ორი შეგვიკვეთია. ნუში, ორაგული სტეიკი, რომელზეც იყო საკმაოდ დიდი ფასდაკლება. ორი ცალი კვერცხი, ქვაბი თარაჯანი, ორი ცალი მაწონი, იოგურტი, რძე, მესამე იოგურტიც, ტკბილეული, ორი ცალი კრუასანი, სამი ყოფილა. მესამე კრუასანიც, იმიტომ რომ სამი ვართ უკვე მაგ. ჩიფსი, შოკოლადები, გაზიანი სასმელები გიოსთვის, სამი ცალი ყავა, ორი სპაგეტი, ოთხი სახის მაკარონი და ორი ვერმიშელი. იოგურტები, შესქელებული რძე, ზეთი და მარილი. ახლა გაჩვენებთ რამდენი რაღაცაა და თუ გამოიცნობთ რა დაჯდებოდა თქვენი აზრით ეს ყველაფერი. გელოდებით კომენტარებში. გაითვალისწინეთ, რომ ძალიან ბევრი ფასდაკლება იყო ორი ნაბიჯის აპლიკაციაში. თან ინსტაგრამზეც გამოგვიწერეთ რა. კმაყოფილი ხარ შენ აძენით, დე?